მოგესალმებით, მე ქრისტინე იმედაძე ვარ. 10 სასარგებლო რჩევა GM PHARMA-სგან სილამაზესა და ჯანმრთელობის შესახებ ამ კამპანიის ფარგლებში დღეს მე ვისაუბრებ წყლის მნიშვნელობაზე ჩვენი ჯანმრთელობისთვის. მოგეხსენებათ, რომ ბავშვობიდან ჯანსაღი ცხოვრების წესი, ვარჯიში, კვება, ყველაფერი ჩემი ცხოვრების ნაწილია. ჩემი თავის მოვლა და ჩემ სხეულზე გარეგნული თუ შინაგანი კუთხით ზრუნვა იწყება კანონი ნომერი 1-ით. კანონი ნომერი 1 კი გახლავთ წყლის ბალანსი ჩემს ორგანიზმში. ენერგია, ხასიათი, მეტაბოლიზმი, კანის მდგომარეობა და იმდენი რამ არის დამოკიდებული სწორედ წყლის ბალანსზე ჩვენს ორგანიზმში, რომ უბრალოდ არ შეიძლება ეს არ იყოს პირველ ადგილზე. ჩემი დღის განრიგი ძალიან გადატვირთულია, რასაც თან ახლავს საკმაოდ რთული ფიზიკური აქტივობა, რის პარალელურადაც აუცილებელია ვიღებდე ადეკვატური რაოდენობის წყალს და ელექტროლიტებს იმისთვის, რომ დავიცვა ორგანიზმი წყლისა და მინერალების დეფიციტისგან. ჩემი ახალი აღმოჩენაა გერმანული საკვები დანამატი ჰიდრო ბალანსი, რომელიც გარდა ელექტროლიტებისა შეიცავს ვიტამინ C-საც, როგორც ბუნებრივ ანტიოქსიდანტს. ყოველთვის ვეძებდი ისეთ საკვებ დანამატს, რომელიც თან სითხის შევსებაში დამეხმარებოდა, მინერალების დეფიციტსაც შეავსებდა და თან ანტიოქსიდაციური მოქმედებაც ექნებოდა. ზუსტად ასეთი კომბინაცია არის ჰიდრო ბალანსი. ჰიდრო ბალანსის შუშხუნა აბები ძალიან გემრიელია. ფორთოხლის გემო აქვს, იხსნება ერთ ჩიქა წყალში და ძალიან სასიამოვნო დასალევია. ასე რომ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც დაკავებულია სპორტით და ფიტნესით, ჩემი რეკომენდაცია იქნება წყლის ბალანსის აღსადგენად და მინერალების დეფიციტის შესავსებად დალიონ ჰიდრო ბალანსი.